აი ჯვირფასებო. ეს ამისია, თავსახური, ესე იხურება. ეს აგერ ყველაფერი, რა ვიცი, რამდენი რამე დევს, აგერ ფერები, აი რამდენი ფერი აქვს და აი რო არ იცი ადამიანმა რა როგორ გამოიყენო და ასე საერთოდ არ მიხმარია, მიდეს ესე. არ მცალია რომ გავიკეთო, თორე რამეს რო დავიწყებ, მერე მეც ჩემით რამეს მივხვდებოდი, მაგრამ აი რო ვერ მივედი და ვერასოდეს რო ვერ გავიკეთე, ეგ არის მეტი არაფერი. მოკლედ, ვცდი ეხლა რამეს მაკიაჟი მინდა გავიკეთო. ეხლა არის 4:15 და ვემზადები მაინც იქნება და რამე სხვა განსხვავებული გავიკეთო თქო. მაგიტომ გამოვიტანე, ვნახოთ და რას ვიზამ, არ ვიცი. მოკლედ ვცდილობ რომ მაკიაჟი გავიკეთო. ხო და როგორ ახართ, რა შვებით, როგორ გიგებთ? მოკლედ რამდენი ხანია ხო გახსოვთ ტელესაცმელები ჩექმა ორეული მოკლედ რაღაცები რომ მივაგდო და თანხა რომ დამერიცხა რაღაც გამოვიწერე მეთქი და ეხა მოვიდა დღეს. ეს ლანას ნაჩუქარი არის, გორიდან რომ გამომიგზავნა. იქ ვიდეოში დასაწყისში ნახავთ ისედაც. ხო და ეხა ამას გაჩვენებთ 4:25 წუთია და მე დავიწყე, იმიტომ რომ თმას არ ვიცი როგორ გავიკეთებ ხალხო. არ მეხერხება მსგავსი რამ რომ რამე ისე გავიკეთო, თუმცა არც მაქვს ხოლმე რამე მოსახვევია, დასახვევია რაღაც. გავუშვი. გეგა არის უხასიათოდ. მოკლედ, ეს ერთი შორტებია რო გამოვიწერე, იმედია კარგად მექნება. კაბა შორტები. აი აქ, აი ესეა, მერე გაჩვენებთ. რა თქმა უნდა, ესი ზომაა, მე არ ვიწერ დიდ ზომას, M-ს მაგალითად. აი ასე, ამის ფასდაკლება იყო, მაგიტო გამოვიწერე. ყურში რატო დევს ხოლმე, ვერ გამიგია. სახლი დალაგებული მაქვს, ყველაფერი საცივი გავაკეთე, ვიდეო არ გადამიღია არაფერი. ისეთ დღეში დამაყენეს ამ ბავშვებმა, რომ უი, წამწამები გამოვიწერე. დედა რა კაია, ამა თუ გავიკეთე. დედა ეს თუ გავიკეთე, ხალხო, თუ შევძელი. რა მაგარი გოგო ვიქნები, მაგრამ რო არ ვიცი, თან ყველაფერმა დღეს რომ მოაღწია. წამწამებია ეგ, დასაწებებელი. ოთხლარად ხალხო. სად ნახე, აბა თუ მიხვდებით? ქეთი ქველიძემ აჩვენა ესენი, კარგი არისო და მერე მეც თუ კარგია და ასე შემდეგ, თავის წებო მოყვება, პინცეტი. ნახეთ. აი ასე. ხო და ეს წეპოა გასახსნელი და აი ეს ზომებია. ზოგი დიდია, ზოგი პატარა. მოკლედ აი. აი ეს. თუ გავიკეთე, კაი გოგო ვიქნები ღმერთმა ქნას, რომ გამაკეთებინოს. აი ესენი მოყვება. ეხლა დავყრი ამათ, მერე ჩავყრი. აქ უნდა იყოს ორი კაბა, მეტი არაფერი. Makeup is in my hand. აჰა. აჰა. This is his box. ეს ესია, მაგრამ დიდია. ანუ მე უფრო მოკლეები მიყვარს, იცით თქვენ. მახსოვს რომ ესი გამოვწერე. ესია. კი, მოკლედ ესე გამოიყურება, მაგრამ მქონდეს ერთი ესეთი ზომა უკან აი ეს აქვს, ბრჭყვიალაა, ნაჭერზე რა ვიცი რა გითხრათ ძვირფასებო, ასეთი ნახეთ დაკუჭულივით რო არის, აი ესეთია და ბრჭყვიალებს. ცუდი არ არის. და ეს მომეწონა უფრო ძალიან და ვნახოთ აბა რა გამოვა, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს რაღაცა ვერ იმავშვები დავუმუღამე ამ ტემუს კაბებს. ეს მხრებზე გადადის და ეს აი ასეა. ეს ეხა რასაც უყურებთ, ნაკერიანი არის უკანა ფონი და ეს აი ასე, მოკლედ 8 მარტისთვის მინდოდა ეს რესტორანში რო ჩამეცვა. ვაიმე ძალიან მოკლეა ეგ. მოკლეა. კაია, მოკლედ მე რომ მიყვარს. და ეს მხრებზე გადადის. მოკლედ დაგენახებით, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრით მერე გადავიღებ კიდევ მოკლედ ეს აი ასე უნდა იყოს და არც ისე მოკლეა. ნახეთ? მუხლს ზემოთ რა, მე როგორიც მაცვია ხოლმე და გავიზომეთ. მოკლედ ეხლა სხვა რაღაცის შეცმა მინდოდა მე დაბადების დღეზე და ვნახოთ თუ აქედან რომელიმე უფრო მეტად მომიხდა, რომელიმეს ჩავიცმე. I want this one. ო, ძალიან მაგარია ეს ხალხო, ამის შეძენა არ მინანია. ძალიან კარგია. ეს იყო? I can't do it anymore. ეს იყო, არ მახსოვს, 25 თუ 27 ლარად. ძალიან მაგარია. ძალიან მომწონს. ძალიან მომწონს ეხლანდელი კაბები ყველა ძალიან მომწონს. მოკლედ, არ ვიცი რას ჩავიცმევ დღეს. სხვა მოსინჯული მქონდა ჩექმასთან და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს ძალიან მომწონს, ძალიან. ეს უფრო კი მომწონს, მაგრამ შავი არ მინდოდა. დღეს. კი მინდოდა ბრჭყვიალა შავი, მაგრამ მოკლედ ესენი იყო ძვირფასებო. არც ერთის შეძენა ეხა როგორც ხედავთ არ მინანია. ამას სიგრძე აქვს, მაგრამ მერე ანუ ისეთ ასაკში რომ შევალ, მერე გამომადგება და ამიტომ არ დავაბრუნებ. აი იქამდე რომ მომინდება, არ ვიცი თუ მომინდება ოდესმე, მაგრამ მაინც. აა დახურეს. ღმერთო, შენ მიშველე დღეს. მე ამათმა დღე რომ აყარეს. მოკლედ, ეხა გასჩვენებთ. ლიკამ და ნათიამ მომიტანეს საჩუქარი. ნათია იცით ყველამ, ბარბარეს დედიკო, აქ ჩემთან გინახიათ. ხო და ნათიას ანუ ვერ მოდის მიზეზებიდან გამომდინარე. არ ვიცი ეს სიამოვნება, არ ესიამოვნება ამის თქმა, მაგრამ ძალიან, ძალიან, ძალიან ახლობელი ბავში გარდაიცვალა და ამიტომ ვერ წამოვა. არ მოდის. მე ჩემი სათქმელი მაინც ვუთხარი და ერთი არის ეს. იმ გამყიდველმა ხო იცის მე ჭიქებზე რომ მეკეტება და ერთი არის ეს. აი ამ ყუთში იდო. ეს. გავუშვით, კაი. ხელი არ მოვკიდოთ, არ გამიფუჭოთ, რამდენი წელია ვნახავ. და ვიცი, აქ დავდე მაინც, მერე სანამ სხვაგან შევინახავ და ეხა გაჩვენებთ კიდე რა მაჩუქა. ეს ნათიამ და ლიკამ ორივე ეხა ის და აი ესენიც, ეს და ეს. მუხას ძინავს აქ და ასე რომ ბოდიშით. ეს ჩემი სიძის გამოგზავნილია, კახელი სიძის და ესენი მიმაქვს გოგოებისთვის, ჩვენთვის რა, მოკლედ. ხო და მოკლედ ეხა მე ჯერ პრეხი არ გამიკეთებია, კიდე რამეს დავამატებ, არ დავამატებ, არ ვიცი. ეს წამწამები თუ გავიკეთე ძალიან მაგარი. ხო და წავედი ძვირფასებო, მომემზადო. მოკლედ, ჩემი გაკეთებული მაკიაჟია, პირველად გავიკეთე, ოღონდ ჯერ კრემი უნდა წავისვა და საერთოდ არანაირ კრემს არ ვიყენებ ამ ბოლო დროს, მარტო აი ეს ბავშვების დამატანიანებელი თან მოუხდა ჩემ სახეს, მარტო ამას წავისვე, არანაირი ტონალური და რამე რომე და მოკლედ ესე გამავიყუნები. ძალიან მომწონს. მოკლედ, ძვირფასებო. მთლიანად მერე დაგენახვებით, მეტყვით ეხა, მაგრამ ვიცი, რაც მე მომწონს, ბევრს არ მოსწონს, მაგრამ მთავარია მე მომწონს. და თავს ვგრძნობ ძალიან კომფორტულად ისეთ სამოსში, რაც მე მომწონს. მთლიანად განახებთ მერე, მოკლეა და დღეს ვარეკლამებ ტემუს. ტემუა, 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 კაბა ტემუა, მარტო ფეხსაცმელი არის. მარტო ფეხსაცმელი არის ძვირფასებო. აი იქ სადაც ვიყიდე, გახსოვთ. კრემი მე იცით თქვენ რომ არ მეხერხება ეს. მერე რაღაცეებს რო იკეთებენ, ცხვირს იყენებენ, ამას იმას არაფერი. ასე რომ მხოლოდ აი ამ დამატანიანებელს წავისმევ და მაგასაც ხედავთ როგორ ვიკეთებ არასწორად ყველაფერს. ჩემები მიირთმევენ საჭმელს ეხა რომ. გეგა, კარგად ჭამე. იქ არ დამიწყონ მერე. იმიტომ რომ ბევრ რამეს იქ მხოლოდ გოდედაა და თორე გეგა არ მიირთმევს, პომადაც ჯერ არ მაქვს.. თმა გავისწორე, არც სალონი, არც არაფერი. მე გავისწორე ჩემით. წარბები გავიკეთე, წამწამები ვერ გავიკეთე, ძვირფასებო იმით, რაც მომივიდა, მაგით ვერ გავიკეთე. რატო? აი ეს პატარ-პატარა მონაკვეთებს გადავიღებ და აქ არეულობა მაქვს და დავყარე ეხა ტანსაცმელები, თორე არ მქონდა, სამკაულებიც დალაგებული მქონდა ეგაჩი. დალაგებული მქონდა, მაგრამ აი აქ ლოგინზე მიყრია. რაც მე მგონი ესეთ დროს ყველა სახლშია, არ ვიცი, მაგრამ რახან არ გიმალავთ არაფერს, მაგიტომ განახეთ ეგეც. ძალიან მომწონს ეგ. მოკლედ, აი ეს პომადა გვინდა. ესეც საბოლოო შედეგი. რა ვიცი, ყავისფერი რატო ავირჩიე, მაგრამ ბრჭყვინავს, ლიკ მაჩუქა ეგ და მაგიტომ ყავისფერი. ჩავიდოთ ეს ჩანთანი მაქვს. იმედია ტელეფონი ჩაეტევა აღარ. სადაა? ფუი, ეგ არის. კაი, აბა და წავედი, მერე დაგენახებით, რა თქმა უნდა, გასვლამდე გადავიღებ. მოკლედ. Hello, bros. Hello. როგორ ხარ? მე გაჩვენებ ჩემ კიკინას. მოკლედ ძვირფასებო. აი ესე გამოიყურება ჩემ კიკინას. ჩემი დაბადების დღის კაბა. ეს მუხა მიყიდა. ჯი. მოკლედ, თან ტემუსაც ვარეკლამებ დღეს. საყურე ტემუ, ეს ტემუ, კაბა ტემუ, მარტო ჩექმები და ხო, ესეც ტემუ. ჯი. დედა. თამთა მომართვა ყვავილები, მუხრანი ვერ მიხვდა. ხო, ჩანს ეკრანზე. გორლანც მუხრანი შენ. ის რა თქვა, გვეწყიბას მე ჩამი. ინა ვან დუსას ინა ო, ზოდი ვარ. მოკლედ, ძვირფასებო. კიდევ ერთხელ ძალიან ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, ვინც მომილოცეთ. ყველას დიდი დიდი მადლობა კეთილი სურვილებისთვის და ესეთი ყურადღებისთვის. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, აქ უკვე სენაკელებში ვართ და რადგან მუსიკა არის ჩართული, მე მომიწია რომ ესე გავახმოვანო. თამთას იცნობთ თქვენ ყველანი. ეს მე ვარ. აუ, ეს ესე მაქვს გადაღებული და იმედია ვიდეოსაც სხვა იმას არ მისცემს. ეს არის ლანას family vlog. ქურთუქს რო იხდის თუ კოსტიუმს, ხო? კოსტიუმს. და გადადით და გამოიწერეთ მისი არხი, აი ეს გოგო არის ლანას family vlog. ძალიან მაგარი გოგოა, ძალიან მაგარი ადამიანია და ასე რომ გირჩევთ, ნახოთ მისი ვიდეოებიც. მე ვამბობ, რომ ეს გოგო რო გავიცანი, ვიღაც ჩემნაირი შემხვდა მეთქი და მართლა ბევრი რამით ვამსგავსებ ჩემ თავს, არ ვამბობ ფიზიკურობას და ასე შემდეგ. რაღაცეებს ისეთს ვიჭერ ამ გოგოში, რომ ძალიან მგავს, ამიტომ მიმაჩნია ჩემად.